თუ აქტიურად იქნება ჩართული ყველა იმ სამშვიდობო პროცესში, რომელიც საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებთან არის დაკავშირებული, ამის შესახებ დღეს თბილისში მყოფმა ეუთოს გენერალურმა მდივანმა ლამბერტო ზანიერიმ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. დღესვე ცნობილი გახდა, რომ ეუთო საქართველოს საშემოდგომოდ დანიშნულ საპარლამენტო არჩევნებისთვის 350 დამკვირვებელს გამოაგზავნეს. გრიგოლ ვაშაძესთან შეხვედრამდე ეუთოს გენერალურმა მდივანმა მოლაპარაკება ოპოზიციის წარმომადგენლებთანაც გამართა. შეხვედრაზე ლამბერტო ზანიერიმ და გრიგოლ ვაშაძემ რეგიონში არსებული ვითარება, საქართველოს წინაშე არსებული საფრთხეები და ოკუპირებულ ტერიტორიებზე ეუთოს სადამკვირვებლო მისიის დაბრუნების საკითხები განიხილეს. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა მოუწოდებს მხარეებს დაიცვას საერთაშორისო სამართლის პრინციპები და შეასრულოს შეთანხმება ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. ორგანიზაცია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ოკუპირებულ ტერიტორიებზე დაშვებას დაჟინებით მოითხოვს. ვისაუბრეთ იმ საფრთხეებზე და გამოწვევებზე, რაც არის ჩვენ რეგიონში და იმაზე, როგორ უნდა დაუპირისპირდნენ ამ საფრთხეებს და გამოწვევებს ეუთოს და მისი წევრი ქვეყნებიც და განვიხილეთ ნდობის აღდგენის პროცესი, რაც შეეხება ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიებს. გრიგოლ ვაშაძესთან შეხვედრამდე ლამბერტო ზანიერიმ ოპოზიციის წარმომადგენლებთანაც გამართა მოლაპარაკება. მთავარი განსახილველი საკითხი შემოდგომისთვის დაგეგმილი არჩევნები იყო. ამ დღევანდელი მიღებულმა ინფორმაციამ იგი ნამდვილად განაჩენა, იმიტომ რომ ჩვენ დეტალურად მივაწოდეთ მასალები განსაკუთრებით იმ ფაქტებთან დაკავშირებით, რომელიც ეხება ქართული ოცნების წინააღმდეგ მიმართულ კამპანიას. დაყადაღება იქნება, უკანონო ქმედებები იქნება, ჩვენი კარდა არის აქტივისტების დაჭერები თუ რეგიონებში შეხვედრის დროს გახორცელებული რეპრესიები. აი თუ ამას აუცილებლად დააკვირდება სერიოზულად და შესაბამის განცხადებებსაც გააკეთებენ. არჩევნებს ჩვენი მხრიდან 28 ვადიანი და 350 მოკლევადიანი დამკვირვებელი გაუწევს მონიტორინგს. დღეს ჰქონდა შეხვედრა ოპოზიციის წარმომადგენლებთან. ოპოზიციის წარმომადგენლებმა გააჟღერეს საჩივარი იმასთან დაკავშირებით, რომ არ არის თანაბარი პირობები შექმნილი მართლმსაჯულების თვალსაზრისით და დისპროპორციული დამოკიდებულებაა ოპოზიციის მხარდამჭერებთან მიმართებაში. ამ თემის განხილვას ნამდვილად ვაპირებ. ლამბერტო ზანიერი დღესვე ბათუმში პარლამენტის სპიკერ დავით ბაქრაძესაც შეხვდა. ეუთოს გენერალური მდივნის შემდეგ რამდენიმე დღეში საქართველოში ვიზიტს ორგანიზაციის ახლად არჩეული პრეზიდენტი რიკარდო მილიორიც გეგმავს.